დღეს მე ახალ თამაშის სახელწოდებით გადავიღებ მეც და ეს იქნება part პირველი, ცოტა მოკლედ. მოკლედ, თავი ეს არის ჩემი ბაზა, პირველი იყო ადრე. ახლა მაქვს მერე ეს ახლა კაი ბაზაა და კიდე მაგარი ბაზაა კი და კიდე მერე გადავიდი სხვა თამაშში, სხვა სტილ ბრეინროტში, დებილურში, რა თქმა უნდა, ბავშვში და იგი მყავდა ოღონდ სხვა იმაში, სტილ ბრეინროტში რა, ეს შტერეობა სხვა გადმოკოპირებული ბრეინროტების თამაში რო იყო, იმაში მყავდა ამაი. ე, გადი შენ ვინ ახარ, შენ არა თუ წაიღო. წადი მშობდი აქ. გადი რა. ე, რა ბიჭო. უ, მაგარია ვარ. მაგარია ვარ. ეს ავღე ჯადოქრის რაღაცა ქვაბიდან თუ რაღაციდან და ხო, აუ, წადი რა მშორდი აქედან გადაშავდი. არ გადამეკიდა ეგ კაცი. ეს რაცა კარი ვნახე, ვარაში მეორე დროს ჩემ მამას სამწუხაროდ. არა უშავს. Giraffa celeste. Giraffa celeste. ე, გადი შენ ვინ ახარ შენ არა რატომ წაი? წადი მშობლი. გადი. Giraffa celeste. ნუ მოკლედ მეგობრებო, მე ცოტა ხანი მომწყინა და სხვა თამაში ვითამაშე, ოღონდ იგი უფროსში იყო და იგი ვითამაშე და ახლა გადავალთ მეორე დღეზე. დღე მეორე. მეორე დღეს შედარებით მეტი სტუმარი მყავდა და ძალიან მინდოდათ ჩემი რაღაცების, ასე ვთქვათ, მithვისება. ხო და ახლა მეც არა ვარ იმნაირი დებილი რომ ასეთი რაღაცა ვქნათ და მივცე. აი უყურეთ. შემდეგ მინდოდა მითიკი ბრეინროტის ფრიგუკამელოს აღება, თუმცა ვერ ვპარავდი, ამიტომ მერე საბოლოოდ რინოტერინო მოვიპარე. ეგიც იგივე ესაა ბრეინროტი. მიდი, აუ. მიდი, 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 აუ, და ახლა ეს რაღაც უნდა შევეპარო. იმან აიღო, კაი, ამას ავღებ, იყოს არაფერი არ უჭირს. უპა, ავიღეთ, აუ, არ მოუდის აქ სულ. ვაიმე, მიდივართ. თუმცა გაგვეთიშა, იმიტომ რომ მერე სერვერმა გამიჭიდა. შემდეგ, როდესაც მეორე შევედი, მინდოდა რომ მეჩვენებინა ახლა რები მყავდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ისევ სტუმრები და ისევ ამწაფნეს რაღაცეებიც. თან უბრალო კი არა, ბრეინროტ ღმერთის აწაფნა უნდოდათ, მაგრამ მე რა თქმა უნდა, ახლა ჩემ თავს ვაპად დავიცავდი, აბა რას ვიზამდი. და დავაბრუნეთ თავის ადგილას. მეგობრებო, დავაბრუნეთ ჩვენი უდინდინდინდინდინდუნმა დინდინდიდუნი. შემდეგ უკვე სხვა სერვერიდანაც მინდოდა უდინდინდიდუნის აღება. თუმცა ბოლოს ვერ. ეგ შეხედეთ უდინდინდინდინდუნი მყავს. უდინდინდინდინდუნი მეგობრებო, არ შეგიშალოთ. აუ, რა დებილია ზოგი. გამაშავა ამ დებილებმა. ეს კიდე ძველი ადრინდელი სტილ ბრეინროტის ნათამაშებიდან არის ვიდეო გადაღებული. როდესაც ტუნ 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 Sigma Boy. სახურიც იყო ცოტა. ჩემო ტუნგუ. სტილ ბრეინროტში რატომ წადი?. სამოთხეში. როგორ იყო მეგობრებო, თუ კი ძალიან მოგეწონათ ლაიქს მიაჭირეთ, თუ კი ისე რა მოგეწონათ ეს გამოიწერეთ არხი, ან თუ კი არ მოგეწონათ ეს ჩემი სიმღერა, შეგიძლიათ კომენტარი დატოვოთ. რო არ მოგეწონათ. მომავალ შეხვედრამდე და კარგად მეყოლეთ. გადავიღებ მეორე ნაწილსაც, თუ კი ამ ვიდეოს 50 ლაიქამდე მაინც იქნება.